რამდენიმე წუთში ჯეიმს აპატურაი ოპოზიციის ლიდერებს შეხვდება ნატოს სამოკავშირე ოფისში. უკვე მივიდნენ პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე, ასევე რესპუბლიკელების ლიდერი, ქრისტიან დემოკრატების ლიდერი და დეპუტატი ჯონდი ბაღათურია. ნატოს გენერალური მდივნი სპეციალური წარმომადგენელი მათთან შესახვედრად პარლამენტიდან მიდის, სადაც ის საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარეს დავით ბაქრაძეს შეხვდა. ამ შეხვედრის შემდეგ კომენტარები არ გაკეთებულა. ჯეიმს აპატურაი დღეს საგარეო საქმეთა მინისტრმაც მიიღო ჩიკაგოს სამიტის შედეგები, ნატოსთან ინტეგრაციის პერსპექტივები და უსაფრთხოება აუდიენციის დროს საუბრის მთავარი თემები იყო. გრიგოლ ვაშაძე ამბობს, რომ სტუმარი ნატოსთან დაახლოების პროცესში ქართული მხარის მიერ გატარებული რეფორმებით კმაყოფილი დარჩა. რაც შეეხება ფინალურ დოკუმენტს, ყველაფერი რაც ჩვენ გვაინტერესებდა და გვჭირდებოდა ამ დოკუმენტში შევიდა. ხაზგასმული არის ის კონტრიბუცია, ის წვლილი, რაც ჩვენ შეგვაქვს ევროატლანტიკურ უსაფრთხოებაში. გამოხატულია მადლიერების გზნობა ჩვენი ISAF-ის ოპერაციას შეტანილი წვლილის გამო და იმ პროგრესისადმი, რაც ჩვენ გვაქვს ჩვენ სოციალურ, პოლიტიკურ, ეკონომიკურ ცხოვრებაში. შეხვედრა არ ყოფილა საქართველოს ნატოში გაწევრიანების მისწრაფების შესახებ. ის შეეხებოდა რეგიონალურ უსაფრთხოებას და ნატოს და საქართველოს ერთობლივ სამომავლო გეგმებს.